ვინ იყო? კატია იყო. საღამოს უნდა გავიდე, რაღაც საქმე აქვს. შეიძლება? ყველა ოჯახის წევრი ყოველ საღამოს სადღაც მიდიოდნენ, ა? ხან ერთი, ხან მეორე, ხან მესამე, შეიძლება? კარგი რა დედა. საქმე მაქვს, გასართობად ხო არ მივდივარ. არა, აი, ამდენი ხანია გიყურებთ, ხო? აი, ამდენი ხანი. ერთხელ ოპერაში არ ყოფილხართ. საქმე და ქალები, საქმე და ქალები. შენ იცი სად არის ოპერის და ბალეტის თეატრი? ვიცი. ალბათ იქ სადღაც რესტორანია ახლოს და შენ და შენი დაქალები საჭმელს ჭამთ სამარცხვინოდ და იმიტომ იცი. სხვათა შორის ბაირონი ვერ იტანდა, როდესაც ქალი ჭამს. შიგნიდან თუ იცი ოპერას საერთოდ. აი შიგნიდან მაგრამ კიდია. აი ეს შუბზე გაწერია ჩემო სიხარული. გუგა უთხარი შემეშვას ახლა. კარგი, მორჩით რა, მორჩით.